არჩევნების თარიღი გამოცხადებულია, თუმცა ეგრეთ წოდებული მასტკერი ამ დრომდე არ მოქმედებს. წესით სავალდებულო ტრანზიტი ძალაში უახლოეს დღეებში უნდა შევიდეს, თუმცა დამატებითი ბარიერების გამო შესაძლოა დროში გაიძალოს. Კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ საკაბელო ოპერატორები გააფრთხილა, რომ მაუწყებლის მიმართვიდან სამი დღის ვადაში კონკრეტული არხი საკუთარ პაკეტში უნდა ჩასვას. Თუმცა საკაბელო ტელევიზიებს უკვე შეექმნათ პრობლემები. Იმ იურიდიულ მისამართებზე, რომლებიც მარეგულირებელმა ტელევიზიის წარმომადგენლებს გადასცა, საკაბელო კომპანიების ნაწილი არ რეგისტრირდება. Ამიტომ მათთვის გაგზავნილი წერილები უკან ბრუნდება. Საკაბელო არხების ხელმძღვანელები დროის ხელოვნურად გაჭიანურებასა და მასტკერის ორთვიანი პერიოდის კიდევ უფრო შემცირებაზე საუბრობენ. Კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია უკვე შეხვდა საკაბელო ტელევიზიებს და მათი ვალდებულებების განუმარტა. როდიდან ამოქმედდება საკაბელო მაუწყებლებში მასტკერი, ახლა ჩვენს შეკითხვებს მარეგულირებელი კომისიის სამართლებრივი დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახი კურაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო კახი. მოგესალმებით. ბატონო კახი, უკვე არჩევნების თარიღი ცნობილი არის, თუმცა ეგრეთ წოდებული მასტკერი ჯერ არც ერთ საკაბელო არხზე არ მოქმედებს. როდიდან ამოქმედდება სავალდებულო ტრანზიტი? Ის რეგულაციები, რომელიც უკავშირდება საარჩევნო კამპანიის დროს საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მფლობელი არხების გაშუქებას, უკვე მოქმედებაშია. გუშინდელი დღიდან ნებისმიერ მაუწყებელს, რომელსაც გააჩნია საინფორმაციო გამოშვებები, გააჩნია წინა საარჩევნო დებატები პროგრამაში, გააჩნია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუები, უფლებამოსილნი არიან მიიტანონ თავიანთი სიგნალი საკაბელო ქსელის ოპერატორებთან, ხოლო საკაბელო ქსელის ოპერატორს უკვე ვალდებულება აქვს წარმოშობილი სამი დღის ვადაში უზრუნველყოს ამ სიგნალის საკუთარი მომხმარებლებისათვის მიწოდება. იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული დაბრკოლება რაიმე დაბრკოლება შექმნა საკაბელო ქსელის ოპერატორმა, მაუწყებელი უფლებამოსილია მომართოს კომისიას და კომისია 48 საათის განმავლობაში განიხილავს საკითხს და მიიღებს შესაბამის ზომებს. რაც შეეხება სანქციებს საკაბელო ქსელის ოპერატორებისადმი, ის საკმაოდ მკაცრია. პირველი გაფრთხილება, ხოლო მეორე სანქცია, თუ დარღვევა არ იქნა აღმოფხვრილი, გახლავთ ავტორიზაციის შეჩერება ერთი წლის მანძილზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ქსელის ოპერატორი, რომელმაც არ გაატარა რომელიმე საერთო მაუწყებელი, რომლის გატარების ვალდებულებაც მას გააჩნდა, ვერ გაატარებს ვერც ერთ სხვა სამაუწყებლო არხს თავის პაკეტში, ანუ ის ფაქტობრივად საქმიანობა შეაჩერებს ერთი წლის მანძილზე. ბატონო კახი, თქვენ უკვე გადაუგზავნეთ და გამოაქვეყნეთ კიდეც ფაქტობრივი და იურიდიული მისამართები სხვადასხვა საკაბელო ოპერატორის, თუმცა შეიქმნა პრობლემა. ანუ საკაბელო არხებმა, როდესაც გადააგზავნეს DHL-ის წერილები, იურიდიულ მისამართზე რამდენიმე საკაბელო კომპანია არ რეგისტრირდება. ასეთ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს საკაბელო არხმა, დრო გადის? 115 საკაბელო ქსელის ოპერატორის ფაქტობრივი და იურიდიული მისამართია გამოქვეყნებული კომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე. თუ კი რომელიმე საკაბელო ქსელის ოპერატორთან ცდომა არის პრობლემური ან ხარვეზიანი, ნებისმიერ მაუწყებელს შეუძლია დაუყოვნებლივი მიმართოს კომისიას და კომისია უზრუნველყოფს აღნიშნული საკაბელო ქსელის ოპერატორის მოძიება საკუთარი ძალებით და უზრუნველყოფას იმ ვალდებულებების შესრულებისა, რომელიც ოპერატორს გააჩნია. რა ვადაში უზრუნველყოფს, ბატონო კახი? ავტორიზებული პირების მასში დაფიქსირებ მაქსიმალურად ოპერატიულად, იმიტომ რომ ჩვენს ხელთ არსებული როგორც ფაქტობრივი მისამართები, ისე იურიდიული მისამართები გამოქვეყნებულია. თუ არც ერთ მისამართზე არ ფიქსირდება ოპერატორი, კომისია შეეცდება მოიძიოს სხვა წყაროებიდან მათი განთავსების ადგილსამყოფელი და უზრუნველყოს თქვენი მიმართვის თქვენ მონაცემებით გადმოგცეთ თქვენ ან უზრუნველყოს თქვენი წერილის მიტანა ამ ოპერატორთან. ბატონო კახი, კიდევ ერთი შეკითხვა მექნება. არ იყო კანონით გათვალისწინებული? ბატონო კახი, არ იყო კანონით გათვალისწინებული დამატებითი პრობლემა, ანუ ბარიერი, რომელიც წერილის გაგზავნის ვალდებულებას აკისრებს ამ შემთხვევაში საკაბელო არხებს? არ ფიქრობთ თქვენ, როგორც კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელი, რომ ეს ვალდებულება ისედაც მცირე პერიოდს, ორთვიან პერიოდს კიდევ უფრო ამცირებს საკაბელო არხებისთვის და გარკვეულწილად დროში ახანგრძლივებს მთელ პროცედურას, მით უმეტეს რომ პრობლემები უკვე შექმნილი არის?
Mai zi mai cerili sa oficialuri de azvoli sa postog zavnul iz gagzavna arari sa ciro, magram, alba dame tahme biti ima širom, imi sa tis rom ragaca valde buleba šestrul de san vinme mraime uplebam, uplebi tisargeblos, au cilubeli aris valde bul subiecta da uplebamo su subiect šoris ragaca komunikacije šedges. Tuki konkretul at magalite terti, konkretul as mauzcabeli armii, ta stavi signal sa operator ta rom operators, operator ma miaco da stavi sa abonec, rasakurulia agnișuli komunikacije tu ar šedga, tavi stavat canonii de gazere li uplebe bi da valde bulebe bi veri mokmede psanu canonii smieri valde bulebe bi canonii smieri uplebe mosilebe bi unda amokmede rom amokmede samistu is unda imokmede rogorc ma uțhlebleba ise operatorebma da boloshe ketkhva anu tken ra droistvis vara udobt rom unda amokmede segre tsodebuli maskeri archonebis tarixi gamotsxedebuli aris pirveli dge uqo dges aris khom anu dakhlobit ra periodze aris gatvlili tundats am damatebiti problemebis mokhsna es ikneba ragatsa ori sami dges vadashi mogvardeba tum igive tserilebis problema ts ar moixsna am dromde da ver moijebna randomime sakabelo operatori romlebmats unda chaqvton თქვენ შეგიძლიათ ერთი მასკერის ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპი უკვე მოქმედებს მაგალითად თქვენი კომპანიის სამაუწყებლო არხი გუშინდელი დღიდან უკვე განთავსებულია მაგთისათვის საკაბელო მე ვგულისხმობ მსხვილ საკაბელო ოპერატორებს ბატონო მაგრამ თუკი მსხვილი საკაბელო ოპერატორების მისამართები არ დაემთხვა და ვერ იპოვნეთ მსხვილი საკაბელო ოპერატორები მაგალითად რვა კომპანია შეგვიძლია ai comisia udzlia metxri arxs rom es 8 sakabelo kselis operatori daasakhelos rata komisia moizios mati faktobrivi gantavsebis adgili imetaro mati misamarti romelits komisiashia is gamokveqnebulia ofitsialur webgvardze mattan komisia rodesats agzavnis tavis korrespondentsias es sterilebi ukan arbrundeba tu raime sheitsvala am etapisatvis da isini mat gamoitsvales tavis gantavsebis adgili iknem is 8 kompania im 114 sakabelo kselis operatorisagan daasakhelot an mogmartot rom chven operativulat moizdiot mati Pactul brevii a fost făcut. Casa de